იმედი არის განსხვავებული. სამუშაო დღეებში ვდგები ხოლმე 8-ზე, თუ არ არის რამე დილის გადაღება. Და შაბათკვირას ვაძლევ ჩემ თავს საშუალებას, რომ კარგად გამოვიძინო, იმიტომ რომ ჩემთვის მთავარი არის აი 8-9 საათი დღის მანძილზე მეძინოს, იმიტომ რომ ჩემი ენერგიის წყარო სწორედ აქედან მოდის პირველ რიგში. სხვა ყველაფერი შემიძლია ავიტანო, შიმშილი, სიცივე მთავარია ვიყო გამოძინებული. დილას როდესაც ვიღვიძებ, ვცდილობ ტელეფონის გარეშე გავატარო პირველი 15-20 წუთი და ერთი ჭიქა გამოხდილი წყალი არის ჩემთვის აი რაღაცა ენერგიის წყარო პირველ რიგში. შემდეგ საუზმე და ნოყიერი საუზმე მიყვარს. თანაც თუ მაქვს საშუალება არაერთი ორჯერ საუზმობ ხოლმე სახლიდან გასვლამდე თუ შემიძლია, იმიტომ რომ სამსახურები არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიკვებო დღის მანძილზე ისე როგორც მე მინდა. ეს არის ხანდახან ომლეტი, ხანდახან უბრალოდ რაღაც ზის ნაწარმი მაგალითად და ვცდილობ ეს იყოს ასევე ქიშმიში, თხილი, რაც დღის მანძილზე ენერგიას მომცემს. შემდეგ მივდივარ ერთ სამსახურში, ეს არის ტელევიზია და მეორე სამსახური არის უკვე ბავშვებთან ერთად ვარჯიში, აკადემია. დღის მანძილზე ეს არის 4-6 საათი. როდესაც ბავშვებთან ერთად ვარჯიშობ და აქაც აი ვარჯიშამდე ვცდილობ ხოლმე ნახშირწყლები მივიღო და კიდევ ერთხელ დავიტენო ენერგიით, იმიტომ რომ ბავშვებს ძალიან ბევრი ენერგია ჭირდებათ, თან მეც ვანახებ მათ ყველა მოძრაობას, ანუ ვარჯიშობ მათთან ერთად. უკვე საღამოს ვახშამი ჩემი ძველი სპორტის სახეობიდან გამომდინარე, ყოფილი ტანმოვარჯიშე ვარ, შეგახსენებთ და მიჩვეული ვარ, რომ აი დღის მეორე ნახევარში ცომს, ტკბილს აღარ ჭამ და პრინციპში აღარც ორგანიზმი არ მთხოვს. უბრალოდ ვარჯიშის მერე ვცდილობ ცილა მივიღო, რომ ისე ვარ ვიყო გამოფიტული, ნუ წყალი ან ფრეში, შეიძლება ეს იყოს კივი, გრეიფრუტი, ხილი, ხანდახან ვანებივრებ ხოლმე კიდევაც ჩემ თავს. ზოგადად დიეტის მომხრე არ ვარ, მიყვარს გემრიელი საკვებიც, მერე მირჩევნია კარგად ვივარჯიშო ხოლმე და დავხარჯო ის კალორიები და აი ესეთია ჩემი დღის რაციონი. რაც შეეხება თავის მოვლას, დავიწყე სახისკანის მოვლა 28-27 წლის ასაკიდან. ჩემი კანი ზოგადად მიდრეკილია ნაოჭებისკენ, როგორც მივხვდი მე და ჩემი კოსმეტოლოგი და ღრმა დატენიანება ხშირად მჭირდება. ყოველ 6 თვეში ერთხელ ბიორევიტალიზაციის კურს ვიტარებ და ასევე სხვა პროცედურებსაც მიმართავ. ეს არის ბოტოქსი, ეს არის კიდევ სხვა პროცედურები, ფილერი. პრინციპში ამას არ ვმალავ და თუ ქალბატონს ჭირდება, ყოველთვის მომხრევარ, რომ ეს ყველაფერი ქალბატონმა გაიკეთოს, იმიტომ რომ მე მაბედნიერებს ფიქრობ სხვა ქალბატონებსაც იგივენაირად. შეიძლება თავის მოვლას ვარჯიში, ალბათ იცით ბევრმა, რომ ძალიან სწრაფად გამოყავს ვარჯიშს, საუნას, ასევე მე ძალიან მიყვარს საუნა დატვირთული დღის ბოლოს და ვარჯიშის ბოლოს. რაც შეეხება კანის მოვლას, რა თქმა უნდა, ეს არის საცხები. მაქვს ასეთი რუტინა დილას და საღამოს, მე მაქვს კომბინირებული კანი, ამიტომ პირველ რიგში სახის დაბანის შემდეგ და ხო ძალიან მომწონს ეს და თქვენს გაგიზიარებთ, აუცილებლად პირსახოთის მაგირად ქაღალდის პირსახოთი გამოიყენეთ და ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონია ჩემ თავზე გამოვცადე. შემდეგ ეს არის სერუმი, ღრმა დატენიანება მეტნაკლებად და ასევე საცხები დილის და საღამოს ძილის წინ და ასევე თვალის გარშემო. ცოტა ბევრია, მაგრამ როდესაც საჭიროა პრინციპში ყველა მიმართავთ ამ საცხებს. მიყვარს კვირაში ორჯერ, როდესაც დრო მაქვს, მაქვს ასეთი ზეთი, რომელთაც ვიკეთებ სახლის პირობებში მასაჟს. და მომწონს, სასიამოვნოც არის და ასე როგორც კარგად ნავარჯიშების ხეული, შემდეგ კარგად გრძნობ თავს. პარფიუმერიას რაც შეეხება, ჩემთვის ეს არის განწყობის შესაბამისი. არ მაქვს საყვარელი სუნამო. ზამთარში შეიძლება ერთი მიყვარდეს, ზაფხულში შეიძლება უცებ რაღაცა ისეთი სურნელი ვიგრძნო, რომელიც ყველაფერს დამავიწყებს და ის გახდება ჩემი ფავორიტი. რაც შეეხება ფსიქოლოგიურ განწყობას, მე პირველ რიგში არ მიყვარს თითქოს დეპრესია ზოგადად, მაგრამ ვარ ცუდხასიათზე მაშინ, როდესაც არ ვარ დატვირთული ფიზიკურად. სხვათაშორის ჩემ ბავშვებსაც ვეუბნები, რომ აი სტრესის მოსახსნელადაც არაჩვეულებრივი საშუალება არის ფიზიკური დატვირთვა და ვფიქრობ ყველა ქალბატონი და ზოგადად ყველა ადამიანი ასეა. ფიზიკურად როდესაც ჩვენ ვიხარჯებით, ეს არის კარგი განწყობის საწინდარიც, სტრესის მოსახსნელად არაჩვეულებრივი საშუალება და მე მაგალითად ბევრად უფრო გამბედავი ხვდები, როდესაც აი კარგად ვივარჯიშებ დილას, მე მთელი დღე სამსახურშიც უფრო სწრაფად ვიღებ გადაწყვეტილებებს, უფრო თამამი ვარ. თუნდაც იგივე მოლაპარაკებებშიც უფრო პროდუქტიული ხდება ჩემთვის აი ეს დღე. ამიტომ ფსიქოლოგიურად ვფიქრობ, ადამიანი მაშინ არის გაწონასწორებული და ბედნიერი, როდესაც ის ფიზიკურად არის დატვირთული და ნუ რა თქმა უნდა, როდესაც ის თავს უვლის, იმიტომ რომ ყველაფერი იწყება საკუთარი პატივისცემით და საკუთარი თავის სიყვარულით.
დარწმუნებული ვარ, ყველა ქალბატონი ეძებს ისეთ ადგილს, სადაც აი ყველაფერს ერთ სივრცეში აღმოვაჩენთ და ძალიან კარგია, რომ არსებობს ბიუტი საქსესი, სადაც შეგვიძლია თავს მოვუაროთ, მივიღოთ სასარგებლო რჩევები, ვიპოვოთ ჩვენთვის ასურველი პროდუქცია და აი ეს თუნდაც საცხები, თუნდაც სუნამოები, რაც ჩვენ გაგვახალისებს და გაგვაბედნიერებს აი ასეთ ცოტა რთულ დღეებში.